საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, რომ კიბერთავდასხმაში გრუსის ერთეული იყო ჩართული, რომლის ოფიცრებსაც ბრალი შეერთებულ შტატებში ოფიციალურად წარუდგინეს. Ასე გამოეხმაურა საგარეო უწყება იუსტიციის დეპარტამენტში ჩატარებულ საგანგებო ბრიფინგს. Შეერთებულმა შტატებმა გრუს 6 ოფიცერს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ჩადენილი კიბერდანაშაულისთვის წაუყენა ბრალი და მათზე ძებნაც გამოაცხადა. ფედერალური ბიუროს დირექტორის მოადგილის განცხადებით, რუსეთმა მკაფიოდ მოახდინა იმის დემონსტრირება, რომ მიღებულ ნორმებსაც არ ემორჩილება და დესტაბილიზაციისკენ მიმართულ ქმედებებს განაგრძობს. Pensilvania, ქალაქ Pittsburgh-ის ფედერალურ მსაჯულებმა დღეს დაგვიბრუნეს 7 მუხლის დარღვევაში საბრალდებო დასკვნა რუსეთის 6 სამხედრო და დაზვერვის ოფიცრის წინააღმდეგ. Აქამდე ყველაზე მეტად დესტრუქციული, დამაზარალებელი და შოკის მომგვრელი კიბერთავდასხმის გამო. Ბრალდებულები რუსეთის მთავარი სადაზვერვო სამართველოს, ეგრეთ წოდებული გრუს განყოფილება 7-4-4-5-5-ის ოფიცრები არიან. Ეს განყოფილება იუსტიციის დეპარტამენტისთვის და გამოძიების ფედერალური ბიუროსთვის კარგად არის ცნობილი. Სხვა საქმეებთან ერთად ისინი მონაწილეობდნენ რუსეთის ძალისხმევაში 2016 წლის ამერიკულ არჩევნებში ჩარევის შესახებ. Რუსეთმა ნათლად დაგვანახა, რომ ისინი არ დაიცავენ აღიარებულ ნორმებს და ამის ნაცვლად განზრახული აქვთ გააგრძელონ დამანგრეველი და დამაზიანებელი კიბერქმედებები. ეს აქტორები უმსგავსო თავდასხმებს თავიანთი ქვეყნიდან უშიშრად აწარმოებდნენ, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ უნდა მივდიოთ და გავასამართლოთ. Არც ერთ ქვეყანას არ შეუიარაღებია მისი კიბერშესაძლებლობები ისე მავნებლურად და უპასუხისმგებლოდ, როგორც რუსეთს. Სურს დეპარტამენტის სახელით კმაყოფილება გამოთქვა კიბერსაფრთხის გამოძიებასა და ხელის შეშლაში კერძო სექტორის დახმარებაზე ისეთი კომპანიების მხრიდან, როგორებიც არიან Cisco's Taylor-ის დაზვერვის ჯგუფი, Facebook-ი, Google-ი და Twitter-ი. ასევე ვაფასებ ჩვენი უცხოელი სამართალდამცველი და დაზვერვის პარტნიორების შრომას და თავდადებას, მათ შორის უკრაინის, საქართველოს, სამხრეთ კორეის, გაერთიანებული სამეფოს და ახალი ზელანდიის, რომლებიც ასევე ზდევნიდნენ შეთქმულების მონაწილეებს მათ ქვეყნებზე თავდასხმის შემდეგ ან სხვა მხრივ გვეხმარებოდნენ გამოძიებაში.